იმიტომ რომ იმერელია, იმიტომ რომ ძალიან, ძალიან კარგი კომპოზიტორია, იმიტომ რომ 80 წლის იუბილე შეუსრულდა ამ თვის დასაწყისში და ბოლოს, იმიტომ რომ ნამდვილად იმსახურებს, ეს ვიდეო მიეძღვნება მაცაცო სებისკვერაძის ტოპ 3 სიმღერას. მინდა გითხრათ, რომ ის სიმღერები, რომლებიც გგონიათ, რომ არ იცით, იცით და ისინი მაცაცო სებისკვერაძის დაწერილია. მოდი დავიწყოთ ყველაზე მარტივად იმერული სიმღერით ჩემთვის, მინდვრად დაგიჭერ პეპელას. მინდვრად დაგიჭერ პეპელას, თუ გამოდგება მარაო, ჩამოგაფარებს სახეზე. სიმღერად მინდა რომ ერთ ხაზს გავყვე და შემდეგი სიმღერა იქნება მეფის ქალი. ღამე რომ თოვლმა ითოვოს, ადამი მაინც გაიკვირდება. მეფის ქალი რომ გლეხმა ითხოვოს. ვფიქრობ, მე მგონი და ალბათ გაგიგიათ, მარტოხელა, მარტოსულო ქალბატონო. ნაშალე ოქროსფერი თმები, გენატრება ზამბახები სიფაქიზე, გენატრება. სამის ნაცვლად გამოვა ოთხი, იმიტომ რომ ესეც და აუცილებლად უნდა დავამატო სიაში. ჩუმად გაგიყვან მინდორში, ჩუმად დაგისხავ ღვინოსა, ისეთ სიმღერას გიმღერებ, თვალს ცრემლი მოგედინოსა. ძითა და მთვარით ამავსებს შენი ნათელი სახე ვალდებულ. სანთეს გამსგავსე ცისკრის ლოცვაზე განახეო. ჩუმად გაგიყვან მინდორში, ჩუმად დაგისხავ ღვინოსა. ისე სიმღერას გიმღერებ, თვალს ცრემლი მოედინოსა. მის უამრავ ნაწარმოებს თუ სიმღერას თუ კომპოზიციას შორის ძალიან რთულია არჩევანის გაკეთება. ვეცადე რაღაც ერთი მიმდევრობის სიმღერები ამერჩია, თუმცა მაცაცოს აქვს ბევრი პატრიოტულ ნოტაზე შექმნილი სიმღერებიც, რომელიც ასევე შემიძლია შემოგთავაზოთ, თუ იქნება ამის სურვილი. მე დღეს ამით დაგემშვიდობებით, დროებით.